დავდგე წვმა. I've been wanting this shit forever. I've been in the field with whatever they throw at me. Let's Brush do it it, off, bro. pick myself up, moving on to the better. Okay. Hey. Ain't no errors, baby, it's a new era. I wake up early feeling rich like I'm Kesha. I get to the paper, boy. Extra, extra. Fuck with me, you know that I got it. Come with me, let's take a trip to the islands. We up on the No jet, we'll do words, more than just one fly on bite. it. Stand on that hill, you gon' die on it. Boom. Baby, I'm not one of them, you should try on it. Miss me with all that I'm on it and 1-4-30 წუთია უკვე ჩემს ასოლოდები, რომ ჯიმში გავიდეთ სავარჯიშოდ და დღეს ძალიან დაკავებული დღე გველოდება წინ და მაინც დამაგვიანებინა. ჩვენ სავარჯიშო დარბაზი ცოტა გვიან იღება დღეს, იმიტომ რომ შაბათი არის. და ამიტომ ცოტა გვიან გავიღვიზეთ დღეს 6 საათზე აღარ გავედით რა, გავდივართ ეხლა 7 საათზე გავიყოთ იქ. რა გინდა ჯერ მაინც ღია არ არის არაფერი აჰა. ჯერ ღია არ არის, კი. ჯერ არის 7 საათი, ამიტომაც ჯერ კიდე დრო გვაქვს. მთავარია ახლა დღეს რა გვაქვს? დღეს ფეხების ვარჯიში ვაქვს დღეს აუცილებლად. ხალხს დაანახე ახალი რამოდენიმე ეს ცოტა მინი შენაზენები არის, არაფერი არაფერი ლაითი რა. ლაითი აგე ეს რომელი დავისხო? მე ამას დავისხო. ეს ვიყიდე მე. ეს არის ძალიან კაი Louis Vuitton-ის Imagination-ია. ის ისა ნახე როგორ ბანაობთ ხოლმე სუნამოებში ესე. მე არა, შენი უფრო ბანაობ. დღეს მოკლედ ესეთი ლაინაპი გვაქვს. ლამაზი ლაინაპი. დღეს ავარჩიე მაკლარენი. მე ლამბორგინით წავალთ. ოპა. არა, კაი დუო არის ეს. დღეს ჰაივეიზე ტერორიზაცია მოხდება. დავხოთ. არა, ის გაახედე, ის მაინც ჩვენი თილისმა. ჩემი თილისმა, ჩემი მეგობარი Dogecoin-ი. ASMR-ი გავაკეთო იმის ხმების? შეიძლება მივადო იმას? Lamborghini. მაგრამ ეს ხმა. ანუ ისეთი ხმა აქვს ამ მაქანას, რომ ანუ მუსიკის ჩართვაც კი არ მინდა, უბრალოდ მინდა რომ მოусმინო და ვისიამოვნო ამ მაქანის ხმით რა. ნუ აი ნახოთ ჩემი ძმა როგორ დადის აბა მანქანით. აი ეს ნამბავშია გიორგი. დავდგე ძმა. დავდგე ძმა. მოიცი რას მოხდება? ვიცი, ლამბორგინის ჯობია მაკლარენი. აი. დღეს ეხა ამ წამს ვაპირებთ ვარჯიშს და მერე მივიდივართ ფოტოსესიაზე ჩვენი მანქანებისთვის. ეს მოკლე სესია გვექნება ეხლა დღეს ჯიმში. აი. It's okay. Good morning. Good morning. They look good. Thank you, thank you. You smell good like. აა ეხა. მოიცი. ჩემი სუნია, აი ეს არაფერ შუაში არაა. და შენ რა შუაში ხარ, მე მასკი. ნახე როგორ ვარჯიშობს. სიმართლე გითხრა, მაგარი მეზარება ხომ აქ მოსვლა რა, უბრალოდ ეს დისციპლინარულად, მაგიტომ ყველაფერს ვაკეთებთ რა. ძნელი ყოველდღე 6 საათზე, 6-ზე ან 7-ზე გაიღვიზო ხოლმე და მოხვიდე აქ ხო უკვე, მაგრამ მაინც დისციპლინა თუ გინდა ტაქსი ხელზე იყარ, გაიტარე იქ ზაფხულისთვის და საერთოდ. ბიჭო, არა ის ის როგორ არის? ანუ ეს თავიდან არის ეს, თორე მერე უკვე ეხა აი მე მაგალითად ეხა მაგრა მისწორდება ეხა. აი პირველი ორი-სამი კვირა იყო ისეთი რომ აი მართლა აი ძალით უნდა ყოფილიყო რა. აუ ეს ქუდი მაგრა მიხის. აი შეხე, საღო. აწიე მიდი ჰა. ნახეთ რამდენები წევს ადამიანი უბრალოდ. 6 აწიე, მეტი არ აწიო. გისმენთ აბა უფროსო. თვითონ დავამთავრეთ ვარჯიში უკვე 2 საათ ნახევარი გამოგვივიდა სავი. არა, 2 საათი გამოგვივიდა მამალე ვქენი დღეს, ანუ ჩვენი მეგობრები არ იყვნენ რა ჯიმში რა. არა ვისთან ლაპარაკი არ მოგვიწია. ლაპარაკი არ მოგვიწია არავისთან. აი ესე არის შენი პერსონალური ასისტენტი რო გყავს, ყველაფერს გილაგებს. აი უყურე, ყველაფერი ჩემი, ყველაფერი, მიდი, მიდი. ხა შენ პერსონალ ხელს მოდივარ. მადლობა ძალიან დიდი. წავედით? მოკლედ ამ წუთს გამოვიდით ჯიმიდან, აი გიო აგერაა. წავედით ეხა ერთ-ერთ ქალაქში მივდივართ, სადაც ჩვენ ფოტოგრაფს შევხვდებით და გადავიღებთ მანქანას კომპანიისთვის ვიდეოებს. ანუ ჩემი ვიდეოების მოტივი არ არის რომ რაღაც აი რა მაგრები ვართ გვიყუა და რაღაცეები, არა, პირიქით ჩვენი ვიდეოების მიზანი და მთელი აზრი არის ის, რომ მოტივაცია და ინსპირაცია მიიღოთ აი ამ იმიდან, რომ ჩვენ თუ მოვედით აქამდე, თქვენ შეგიძლიათ რომ იგივე გააკეთოთ, თუ იქნებით დისციპლინებულები, გექნებათ მოტივაცია, მონდომება და მოთმინების უნარი. აი სულ ვიცოდი მე, რომ ანუ წამატებულები ვიქნებოდით, უბრალოდ არ ვიცოდი როგორ ვიქნებოდი და რა დროს იქნებოდა. ყველაფერი არის დროის ამბავი არის რა და ღმერთის, ანუ ღმერთს თუ არ უნდა, ისე არ გამოგივა არაფერი. რა მთავარია იყო მართალი შენს თავთან ადამიანი და იყო მართალი ზემოთ ღმერთთან ესევე. და ზუსტად მაგას ვეძახი, რომ ანუ არასდროს ცუდი არ უნდა აკეთო, არავის ცუდი არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ კარმა ძალიან ცუდი არის და აუცილებლად დაგიბრუნება უკან. ყოველთვის როცა კარგს გააკეთებ ხალხს, კარგად მოექცევი, ისა ყოველთვის გამოგივა ყველაფერი რა. ანუ ეხა ჩვენც ეხა ბიზნესშიც და საერთოდ ცხოვრებაშიც ისე ვართ, რომ ყველას ვექცევით როგორც გვინდა რომ ჩვენ რომ მოგვექცენ. ესე დაბუბონებს გიორგი. გავუშვი წინ მაინც ხო იცი პატარა ძმა არის და გაუხარე გული. 8 წუთი ცოტა ადრე მოვედით. ცოტა გავერთეთ მანქანებით. გიორგა თავის სტილში აგე თვითდაცვებით. რა ჯობია ისეთ დღეს ალბათ? აქ ხალხია? ხალხია მუშაობს და გვიყურებენ. მაკლარენი გამოვიყენოთ რამე. უბრალოდ მშვენიერი დღე არის რა, იცი რას აკეთებ? მოდი აქა ბიჭო. შეგენაცვალე. აი, ჭკვიანი რო იქნები ადამიანი ყველაფერი გამოგივა რა. მაგრამ არა, ჯერ იმით დავიწყოთ, რომ ვაფშე ჰენდიკაპ პარკინგზე დავაყენეთ, თორემ როცა აქ მთელი პარკინგი თავისუფალია ხა. ხო, ინვალიდების პარკინგზე დავაყენეთ. დაწერონ ჯარიმა, წერონ ჯარიმა 250 დოლარს რა ფული აქვს ამ კაცს. ფული არ არის. ფული არ არის. ჯერჯერობით ვართ ეხა იმ ეტაპზე, გამოვედით დილის 6 საათიდან გვიძავს. არანაირი ყავა არ დაგვჭებია სხვათა შორის, იმიტომ რომ ყავის მასაც გადავეჩვიეთ ნელ-ნელა. მაჩათი ჩავანაცვლეთ უფრო გოგოების დასალევით. არა. თან სხვა შორის უფრო მეტი კაფეინი აქვს ვიდრე ყავა. მოკლედ მე მაგარ ენერგიაზე ვარ. ესაა სახალისო ნაწილი, როცა შრომობ. და იმასაც ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი არის, ანუ ჩვენი შრომართმოყვარეობის დამსახურება არის ეს ყველაფერი. ჩვენ რო დანერვებული ვიყავით, არ გვეშრომა ამდენი, დღეს აქ არ ვიქნებოდით. კი, როგორც წინა ვიდეოში გითხარით, ჯერ ეგ მოგიყევით რაღაცა ზღვაში წვეთი ჩვენ ამბებთან შესახებ. ჯერ ყველაფერი ეხა იწყება, ეხა იწყება, კი, მაგრამ ანუ ეგ იყო, რა ვიცი, ანუ უბრალოდ მოდი მაგას დავარქვათ, ამერიკაში ჩამოსვლის შოკი დავარქვათ რა, როცა არანაირი კულტურა არ ვიცოდით, არაფერი და მაქედან მოყოლებული აქ რომ მოვდივართ, არ მინდა ისე გამომივიდეს რაღაცა ცრემლები და ისე, მაგრამ ცოტა იყო საამაყოა ხანდახან რა. აგი აქ ვართ ჩვენ ფოტოგრაფთან ერთად. აი აქ არის მანქანები, ვაპირებთ წასვლას. ეხა თავის კამერას გაასწორებს ყველაფერი და წავალთ მე სასიარულოდ. შენ საყვარელ გზაზე მივდივართ. შენ საყვარელ გზაზე მივდივართ, არ ვიცოდი მან თუ მივდიოდით, არ მეგონა მან მაგ ეგეთ სახიფათო გზაზე ვიყვანდა რა. ცოტა წვიმიანი ამინდი არის და ძალიან რაღაცა რაღაც ეს ბოლო დრო მაგარი არასასიამოვნო ამინდები გვხდება რა, სადაც გამოვდივართ. რა ვიცი, რა დადგა ზაფხული. რა, ჩვენი ქამეთი მეყვება, სადაც 12 მანქანაზე ავალთ. აი წინაზე როგორც იყო, ეხლა აქ ცოტა ხანში, აგე აქ გვყავს Honda, აგე იქ Toyota, აგე იქ. ა ჩვენ მანქანა რო დავაყენოთ, კაი ლაინაპი იქნება, ნახე. ჩვენი ყველა ხო აქ Range Rover-ი გავუშვი აქ. სიკეთ მანქანას აგერ დავაყენებთ. აქ ერთ რაღაცა ხდება აქ. მანქანაზე აგერ მე დავდგები აგერ ესა ჩემი ეს Range Rover-ი, Cadillac-ი, Tesla, Porsche, რავი მე რა აღარ გინდა. პატარა დილერშიპს გავხსნით რო რამე რა. დღეს კიდე გეგმაში ვაქვს რომ ჩვენი Range Rover-ი წავიყვანოთ სერვისში, გავუკეთოთ მუხრუჭის რაღაც სისტემა, იმიტომ რაღაც წრიპინის ხმა გამოუშვა ბოლო დრო არის. გაცვდა თუ რაღაცა რა. ცდია დაერკვა მანქანებში ახლა არ იცი რას ხო არ ვიცი ახლა რომ მითხრა ამას შინით რა დევსო ვერ არ ვიცი. ემბლემა ხო მოგწონს რას მთავარი არის რა, მთავარი ემბლემა ხო არის თორე. ყველა მაგას ეძახი, ის არისო რა ქვიაო, მეორე Audi-ს მანქანა არის ეს ესო იგივე რაღაცაა, მაგრამ მთავარი ემბლემა ხო აქვს ეს აგი აჰა. El Matador, la leyenda. ესე ხდება ყველაფერი რა აქ. ჩვენი კამერამენიც აგერ წინაა, ჩვენი გიორგი ტრაფიკს აჩერებს. ხა თითქმის დავამთავრებ ვიდეოზე აღარ მანქანისთვის. ესაა დღევანდელი დღის საქმე. Yeah, go, go. Oh, fuck. Go, go. ცოტა ხანი გავჩერდით ეხლა რომ ჩვენს ფოტოგრაფერს დავილაპარაკოთ როგორ აწყობს ყველანაირი კადრები ესა ისა რაღაც. სად დეილი ოპერაციები? დაუც. ნუ ყველაფერი დაგვაწვიმდა ამის. ეხლა ვარ ვიყოფებით კახეთში ჩვენ. დაგვაწვიმდა, დაგვაწვიმდა. რა ამინდები ამ საქართველოში რა არის ჩემი რა, მეთქი ზაფხულია ჩამოვედი მეთქი და ნახე რა ლამაზი გამოიყურება ორივე მანქანა. აი ხა სიმართლე რო გითხრა ამაზე, მაგრამ მე ეს ხედი უფრო მომწონს, რატომ არ ვიცი მე ისე მომენატრა რა. Give 'em a name to remember. Ay. Let's see how you do under pressure. Let's see how you do under pressure. A moment can live on forever. Yeah. Oh shit, they don't let me shoot a whole. Clip, firepower in ეხლა ამ წუთას მოვჩით გადაღებას და მივდივართ ერთ-ერთ ჩემ საყვარელ ადგილზე, ჩემ რეგიონის საყვარელ ადგილზე, სახელად Shake Shack-ი. ძალიან მაგარი შეგრძნება, რომ შენ შენი ძმა ესე სუპერ ქალებით დადიხართ კალიფორნიაში. ყველაზე მაგარი რაღაცაა, რომ ანუ შენი ბავშვობის ოცნება აიხდინე ყველაფერი ეხა. სვეხაში ახალი სიურპრიზი ვექნება რა, ეს ერთი ხო კაია რა. სვეხაში ახალი სიურპრიზი ვექნება რაღაცასთან დაკავშირებით და ამიტომ გვადევნებთ თვალი და ძალიან მალე გაგიგებთ უფრო მეტ კარგ სიახლეს. და მაგარი ამბები იქნება რა ძალიან რა. კიდე ყველას ძალიან დიდი მადლობა თქვენი კომენტარებისთვის. ყველას ძალიან ვაფასებთ და ყველაფერს ვკითხულობთ. არა სტყვი. არაფერი რა, ანუ წეღან ვლაპარაკობდით, რომ მილიონში ერთხელ გამოდივართ ხოლმე აქეთ მეთქი რა, ორი მანქანით და რაღაც მეთქი და მაინც და მაინც ეხა დაემთხვა წვიმა და ყველაფერი, აი ქოგებიც არაა გაშლილი, არც კურტკა მაქვს, არაფერი. ეხა კაი ბურგერებს შეგვახუტებენ. მადლობა შაკო. ეგ არაფერია ცოტა ისი მადლობა. ამ ამას რომ აქ მოდივართ ხოლმე დასტრესილები ვართ ხოლმე რაღაცა ანუ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს ხოლმე და რაღაცა რთული გადაწყვეტილების მიღება როგორც წესი გვეხმარება ძალიან გატაცვაში. მე კაი იმენა ტრაქერის იმას კი ვგავარ ისე არა, ამ ქუდით და რა. უმაგრესი არის ძალიან ამ ხელებზე წყნარდები და ძალიან ბევრ მოტივაციას გვაძლევს აქაურობა ყოველთვის. ესე ვზივართ ხოლმე ამ ადგილზე მეტწილად და ბევრ მოტივაციას გვაძლევს და ძალიან ხედვას გვიხსნის ესე ვთქვათ რა, სხვა აქაურობა კი. ანუ უფრო ნეგატიურის მაგალითად უფრო პოზიტიურზე ვაკეთებთ ფოკუსირებას. მაგრამ იმასაც დავამატებ, რომ ადამიანმა ყოველთვის ცხოვრებაში უნდა იშრომო, არ უნდა აღიზარდოს არაფრის კეთება. კი, ხო შეგვეძლო ეხლა მაგალითად წვიმა რო დავინახეთ, გვეთქვა რომ მოდი აღარ გვინდა წამოსვლა თქვა რა და შემდეგ დღისთვის გადავდოთ, მაგრამ გვინდა რომ რაც შეიძლება მალ-მალე გავაკეთოთ ყველაფერი და ანუ ყველაფრის თავში ვიდგეთ ეგრე ვთქვათ. ეხლა წვიმამ არ გაგვაჩერა. შედეგიც დავდეთ, ჩვენმა მანქანებიც გამოვიყვანეთ წვიმაში. ფოტოგრაფმაც გადაიღო ჩვენ კადრები რაც საჭირო იყო, ჩვენი ინსტაგრამისთვის დავდოთ ყველაფერი და რავი მე რა. აი მაგაზე ვიტყვით ყოველს, რომ ანუ რაღაც პატარა ნიუანსებმა არ შეგაყოვნოთ, რასაც რის გაკეთებაც გინდათ. გუშინ ღამე მაგალითად რო დავთქვით, რომ გვინდოდა ჩვენ გაღვიძება და მანქანებზე ესეთ რაღაცების გაკეთება. წვიმა კი არა, მე მგონი ჭექაქუხილიც კი ვერ შეგვაჩერებდა არა? არა. რას ლაპარაკობ? ეს კაცი თას გადადგავს თუ მოუნდა. მოკლედ მოვიდაგე. რას ფიქრობ? უგამრიელესია best in the country. ო მართლა? ძალიან მაგარი არის ესა. აი ეს საჭმელი და ესეთი ხედები, რა გინდა მეტი ადამიანს. აბა ჩაგვიკბიჩე. No words, just one bite. Bro, this looks so bad. 102 37 102. გითხარი როგორია? უგამრიელესი. ცოტა კამერა გამელუმპა, მაგრამ ეგ არაფერი, ჩემი ძმა მირეკავს ეგ გვერდზე არის, მაგრამ ხო? რა შევიდეთ, სად მიდივართ? Black Dot Coffee-ში შევედოთ, ყავა ავიღოთ. აი ესეთი რაღაცა იყო დღეს, რა შემო მართლა სხვა ვიღაცები გავამოშვა ჩემ მაგას, მაგრამ რატო გავერთე, თან მოტივირებული ვიყავ რომ გადამეღო. მოკლედ დღეს ყველაფერი მოვჩნდა ესე ვთქვათ, კამერა დაღვიჟდა. ძალიან დიდი დღე იყო. 7-ზე გავედით სახლიდან? ხო ნუ მოკლედ გავედით დილით ესე 7-დან სახლიდან სავარჯიშოდ. შემდეგ წავედით მე ჩემი მანქანებით წავიყვანეთ ჩვენი კომპანიისთვის ვიდეოზე ასაღებად. შემდეგ წავედით საჭმელი ვჭამეთ, მე წავედით ჩვენი პარტნიორების ოფისში, მე წავედით მანქანა რაღაცა გავუსწორეთ, რაღაც გასაკეთებელი ქონდა Range Rover-ს, შემდეგ ჩვენ ახლობელთან გავისეინეთ რაღაც საქმეზე და რავი აი ეხლა პირველი საათი ხდება და აი ამ წამს შემოვედით სახლში. დიდი დღე იყო. მაგრამ კაია, იმიტომ რომ თავს მაინც პროდუქტიულად ვგრძნობ, რომ ამდენი რაღაც გავაკეთეთ შენ რა. კი. უფრო ვადოდ სახლში არ ვიჯექით. მე მგონი ეგ არის რა, ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურებისთვის. აბა კარგად იყავით და ძალიან დიდი მადლობა.